ნაციონალური მოძრაობის აქტივისტი, რომელიც ქართული ოცნების სახელით მოქმედებდა. Газет რეზონანსის ინფორმაციით ოზურგეთის რაიონის სოფელ ნატანებში. ერთ-ერთი საბავშვო ბაღის ხელმძღვანელი ქალი კოალიციის სახელით ცარიელთა ბაღის ფურცლებზე მოსახლეობაში ხელმოწერებსა და მოქალაქეთა პირად ნომრებს აგროვებდა. მას შემდეგ, რაც მსგავსი ფაქტებით ქართული ოცნების აქტივისტები დაინტერესდნენ, ბაღის დირექტორმა აღიარა, რომ ამ პროცესს კოალიციასთან კავშირი არ ჰქონდა. Მან წერილობით სახელისუფლებო პარტიის აქტივისტობაც აღიარა. კოალიციაში ამბობენ, რომ ცარიელ ფურცლებზე ხელმოწერების ფაქტები დაფიქსირდა ქალაქ ოზურგეთშიც. ქართული ოცნების წარმომადგენლები მოქალაქეებს მიმართავენ და აფრთხილებენ, რომ მაქსიმალური კონტროლი და სიფრთხილე გამოიჩინონ და ცარიელ ფურცლებზე ხელი არ მოაწერონ.